საფრიანი იქნება, იქნება შავი ფერის. უმატოთ იქნება მისი სიმძლავრით წავა. აფრებიანი იახტა არჩილ ნოღაიდელის ახალი პროექტია. ესკიზი უკვე მზადაა. არჩილის ოსტატობა მეხუთე წელია ბათუმის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის გემთ სამოდელო ჯგუფში იხვეწება. ამ დროის განმავლობაში მან ხუთი სხვადასხვა ტიპის გემის მოდელი შექმნა მოახერხა. საქმე მე ძალიან მომწონს, აქ მოსვლა ჩემმა ძმა კაცმა მითხრა, რომ კარგი წელი არის და შემოდი. მეხუთე წელი. ხუთი მოდელი მაქვს გაკეთებული გემის მოდელები და ყოველთვის შემიძლია, რომ ჩემი გემები გავუშვა. გამზადებული ყავს ყველანაირად. ახლა რომელ გემსაც ვაკეთებ? სპეციალისტების თქმით, კარგი შედეგისთვის შრომის მოყვარეობა, დაკვირვება და ცოტა ფანტაზიაა საჭირო. მასალის დამუშავებას და შესაბამისი ნახაზებით ესკიზების შექმნას ნორჩ გემთ მოდელებს ზურაბ ქარცივაძე ასწავლის, რომელიც წლების წინ ამავე ჯგუფში სწავლობდა. წარმატება ის არის, რომ ისინი თავის საქმეს ეუფლებიან, უყვარ თავისი საქმე, სხვასთანაც ურთიერთობა. რეაქცია წარმატებებს იმით, რომ ჩაბარებული აქვთ საზღვაო აკადემიაში, თან გამოცდის გარეშე ნიკო ნიკოლაძის პრემიით აქვს თორნიკე, თვალაძეს ჩაბარებული გამოცდა, ასე რომ საზღვაო ქალაქი არის და ამის გარეშე ვერ ვიქნებით. ექსკურსიებსაც ვაწყობთ პორტში, გემებზეც ვარ ხასული, თუ აგვიშვებენ ამის შემდეგ ნახოთ როგორ იქნება ვითარება. და ეს არის პოპულარიზაცია ჩვენი საზღვაო ქალაქის. ლევან ცეცხლაძე კი ავიასამოდელო წრის აღსაზრდელია. ამ თვითმფრინავის მოდელზე იგი 6 თვის განმავლობაში მუშაობდა. საკუთარი ნამუშევრის პრეზენტაციას ჯგუფის შემაჯამებელ ღონისძიებაზე გეგმავს. ლევანი უკვე მესამე მოდელის ესკიზზე ფიქრობს. ეს არის ჩემი გაკეთებული პირველი მოდელი. დამჭირდა გონი 6 თვე ამ ფარგლებში. ფინალში ჩვეულებრივად ძაფის დახმარებით და არის ბატონიანი სპირალი. დამჭირდა ხე და პენოპლასტი, ასევე ცელოფანი. ავიასამოდელო წრის სახელოსნოში 30-მდე ნიმუში ინახება. ესკიზების დამზადებამდე ხელსაწყოებითა და შესაბამისი დანადგარებით მუშაობას პროფესიით ავიამექანიკოზი რევაზ ბარამიძე ბავშვებს 50 წელზე მეტია ასწავლის. იგი არაერთი სპორტული ტურნირის გამარჯვებულიცა. ჩვენ მაგის იმედით ცხოვრობდა, მუშაობდ, რომ ალბათ ვიღაცას გაეღვიძება, რომ მოგვაქციოს ყურადღება, რომ როგორც ტარდებოდა უცე შეჯერება, ისერებს ჩაატარენ, რომ ტარდებოდა საქართველოს პირობა, აი ბავშვებს შორის სკოლე 28 გუნდი იყო ღებულობდა მონაწილეობას. 28 გუნდი, ეს იყოს მოსწავლეთა ახალგაზრდობის სასახლე თბილისის, ბათუმის, ქუთაისის, ფოთის, რუსთავის, ყველა ქალაქიდან. ახლა არაფერი არ არის. პატარა გამომგონებლებს ბათუმის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე უკვე 80 წელი ამზადებს. მსგავსი წრეები ბათუმის გარდა მხოლოდ თბილისის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეშია შემორჩენილი.